Gdje? Gdje? Majko, sad dari. Maja, sad dari. Sada, patrul. Šef, hajdi ga, vodi ga, aj čao. Heli არ დააკაროთ. Არა, ვერ დააკაროთ. სისხლი დაწყეთ. Heli არ დააკაროთ. ტელეფონი. ალო, ხო. მე მეთქვით. აი შენ ხარ, აბიჭებული და სკანდროა. კაცი ეს კამერაში. ხო, აგიწა. მათ წაიყვანე ჩემში. ვინც წაიყვანა, გამოიხედი აქ. რატო დააკავეთ, თუ შეიძლება. დაბლებში, რამი, რამი! დაბლებში და კუბოში აღარ ჩემი ხერხას. ნელა, ნელა! ნელა! აი კაცი, ხილა! ნელა! აჰა, გადამიარე. გადამიარე. Кайте Элиса. Ай, кайте. Мела, хауто, мела. დაუჭირდი.
დაგვანა. კარგი დაგიმახსოვრე რა. დაგიმახსოვრე მაინც. მანქანა არა ყავ. იმო. ეს რო ყველა არ ხმა არა ჩვენოს. არ ჩავარო. ხოთ მე იგივე სიძავენ ხო? დავაი გამოვიცია ხოლმე. ჯო, გამოვიცია. არა, არა. არა, შეგო პოლიციელი წინააღმდეგობის გაწევისთვის დამაკავა. კატეგორიულად მოვითხო, ხო გაგიწიეთ წინააღმდეგობა. დამაკავეთ პოლიციელისთვის წინააღმდეგობის გაწევა. შეასრულეთ კანონი. აშიგეშინდეთ საქმე.